გუდავაძე პატარკაციშვილის ფონდის მიერ დაფინანსებული მრავალრიცხოვანი ინიციატივების ჩამონათვალი კიდევ უფრო გაამდიდრა პროექტმა დებატები უკეთესი განათლებისათვის, რომელიც არაფორმალური განათლების მიმართულებით ხორციელდება. გვახარებს და გვეამაყება ის შედეგები, რაც დებატებისა და განათლების ინსტიტუტის ძალისხმევით ამ 6 წლის განმავლობაში იქნა მიღწეული. დებატების ტექნიკის დაუფლება და ამ უნარების გამომუშავება მოზარდებში და ზრდასრულებში ავითარებს ანალიტიკურ უნარებს, სხვისი აზრის მოსმენის კულტურას, ასწავლის მათ გუნდურობას, საკუთარი აზრის სწორად გამოხატვას, დროის და პრიორიტეტების მართვას, რაც საბოლოო ჯამში ეხმარებათ მათ სოციუმთან ურთიერთობაში და აკადემიური მოსწრების გაუმჯობესებაში. დღეს უკვე მთელი საქართველოს მასშტაბით ქალაქსა თუ სოფელში, დიდსა თუ პატარა სკოლებში ძალიან წარმატებულად მიმდინარეობს დებატების კლუბების ფუნქციონირება. არაერთ უმაღლეს სასწავლებელში დებატების ტექნიკას ეუფლებიან მომავალი პედაგოგები არჩევითი საგნის სახით. პროექტი თვისებრივად ახალ ეტაპზე გადავიდა და ჩვენ შევძელით, რომ დაგვენერგა დებატების საგანი, როგორც არჩევითი საგანი საჯარო და კერძო სკოლებისთვის. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს პროექტი არ იყო გათვლილი მხოლოდ მასში ჩართულ მოსწავლეებზე. მის მდგრადობას უზრუნველყოფენ ის მოქმედი და მომავალი ამჟამად სტუდენტი პედაგოგები, რომლებიც საფუძვლიანად გადამზადდნენ და სრულყოფილად დაეუფლნენ დებატების სწავლების ტექნიკას. რაც პირდაპირ პასუხობს ფონდის მიზანს, რომ ხარისხიანი განათლება ხელმისაწვდომი უნდა იყოს ყველა ბავშვისთვის. დებატების ტურნირის ერთ-ერთი ახალგაზრდა გამარჯვებული ვარ. აქამდე არ ვიცოდი რას ნიშნავდა დებატი და კამათიც მსჯელობა მეგონა და ასევე ვერ ვიღებდი ჯანსაღ კრიტიკას. დღეს უკვე სკოლაში მიღებულ ცოდნას თანამედროვეობაში ფართოდ და მარტივად ვიყენებ მეგობრებთანაც და უფროსებთანაც და ვიცი რომ ესაა ცოდნა, რომელიც ბოლომდე მცვლის. ის მიღწევები, რასაც ახალგაზრდები მუდმივად გვიზიარებდნენ სწავლების პროცესში, ნამდვილად მეცნიერულად დადასტურებულია და ისინი იცვლებიან უკეთესობისკენ, უფრო მეტად წარმატებულები ხდებიან და ნებისმიერ პროფესიაში ადგებათ ყველა ის ცოდნა და გამოცდილება, რასაც ჩვენთან სწავლობენ. მოსწავლეების აქტიურმა ჩართულობამ მათ ჩამოუყალიბა დამოუკიდებელი კრიტიკული აზროვნება, უფრო მეტად თავდაჯერებული და თავისუფალი გახადა ისინი. მიხარია, რომ წელს მეძლევა საშუალება არჩევით კლასში გადავცეთ ჩემი გამოცდილება და მივაწოდო მათ ხარისხიანი განათლება. დებატების ტექნიკის შესწავლა ამ სასწავლო წლიდან დავიწყე. დებატები მასწავლებს როგორ ვიაზროვნო ლოგიკურად, როგორ გამოვხატო საკუთარი აზრი და პატივისცე განსხვავებულ მოსაზრებას, რაც შემდეგში დამეხმარება კომუნიკაციასა და თავდაჯერებულობაში. გჯერა, რომ ეს პედაგოგები კიდევ უფრო მეტ მოსწავლეს აზიარებენ თანამედროვე ადამიანისათვის ესოდენ მნიშვნელოვან ცოდნას, რაც სასიკეთოდ აისახება ჩვენი მომავალი თაობის ცხოვრებაზე.